2020 წელი აღმოსავლეთ ევროპისა და კავკასიის რეგიონისთვის ღელვარებით სავსე აღმოჩნდა. COVID-19-ის პანდემიის ფონზე რეგიონის პოლიტიკურ ცხოვრებაში მნიშვნელოვანი რყევები ვიხილეთ. Მათ შორის იყო ომი და საპროტესტო გამოსვლები. ორივე მათგანი სტატუს-კვოს შეცვლის სურვილით იყო განპირობებული. Profound dissatisfaction with the status quo. რეგიონში სტატუს-კვოთი უკმაყოფილება არსებობს, რაც სხვადასხვაგვარად გამოიხატება, მათ შორის ომით. იკვეთება რუსეთის უუნარობა, რეალური ჰეგემონია დაამყაროს ამ სივრცეში. რუსეთს რა თქმა უნდა აქვს დიდი გავლენა ყოფილ საბჭოთა კავშირში, თუმცა მას აღარ აქვს დიდი ძალაუფლება. ერთადერთი ლეგიტიმაციის მიღწევის გზა რუსეთისთვის ისტორიის გამოყენება, რომელიც არც მაგალითად საქართველოს ისტორია, არც უზბეკეთის, არც ხვების და მეორე ეკონომიკური ინტერესებია, რაც მნიშვნელოვანია, თუმცა ამ ორის მიღმა მას არაფერი აღარ დარჩა. ყველაფერი იმით დაიწყო, რომ რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმირ პუტინმა ხელისუფლებაში დარჩენის ვადა 2036 წლამდე გაიხანძლივა. კონსტიტუციის შესაცვლელად პუტინმა პლებისციტი პანდემიის მიუხედავად ჩაატარა. ცოტა ხანში ადგილობრივი არჩევნების შემდგომ ხაბაროვსკში მოსკოვის მიმართ კრიტიკულად განწყობილი გუბერნატორის დაკავებას მასშტაბური და ხანგრძლივი საპროტესტო დემონსტრაციები მოჰყვა. სერგეი ფურგალი 15 წლის წინ ორი ბიზნესმენის მკვლელობის ბრალდებით დააკავეს. კრემლში ტალღის ჩახშობას ეცადნენ. ხაბაროვსკში აქციებზე ბელარუსის მხარდამჭერი სლოგანებიც ისმოდა. ბელარუსში მოსახლეობა უკვე 5 თვეა გაყალბებულ არჩევნებს აპროტესტებს და ალექსანდრ ლუკაშენკოს გადადგომას ითხოვს. ამ დრომდე კრემლის იმედზე მყოფი ლუკაშენკო ძალაუფლებას ინარჩუნებს. ბელარუსში საოცრება ხდება. ვხედავთ პოლიტიკური ერის დაბადებას ეროვნული თვითშეგნებით. როცა ევრაზიაში გამოწვევებს ვხედავთ, ბელარუსის შემთხვევა იქნება თუ ომი ყარაბაღში, რუსეთში ვითარება არასტაბილური ხდება. ბელარუსში 6 თვეა პროტესტი მიმდინარეობს და ის დიდი ალბათობით გაგრძელდება. ერთადერთი რაც დარჩა პირდაპირი რუსული სამხედრო ჩარევა. რუსები ამას ფრთხილად ეკიდებიან, თუმცა შეიძლება ასეც მოიქცნენ. ამას არ გამოვრიცხავდი, ეს ერთადერთი გაუხსნელი კარტია ამ თამაშში. სწორედ ბელარუსში და ხაბაროვსკში მიმდინარე მოვლენებს დაუკავშირა ზოგიერთმა მიმომხილველმა კრემლის კრიტიკოსის ალექსეი ნავალნის მოწამვლის მცდელობა. ნავალნი აგვისტოში მოწამლეს. კომაში მყოფი ოპოზიციონერი მალევე გადაიყვანეს გერმანიაში სამკურნალოდ. საბოლოოდ მისი გადარჩენა მოხერხდა. მიზანი ნავალნის მოკვლა და სხვების შეშინება იყო, რათა ეს ყოფილიყო ნათელი გზავნილი სხვებისთვის, რომ თუ ეცდებით და კრემლს წინაღუდგებით, თქვენც მოკლავენ. რეალურად ამას საპირისპირო შედეგი ჰქონდა. ნავალნი ცოცხალია, FSB კი პირსისხლიანად და სასაცილოდ გამოიყურება. ცოტა ხნის წინ ნავალნი ჟურნალისტიკურ გამოძიებაში მიიღო მონაწილეობა ბელინგკეთთან ერთად, რომლის დასკვნითაც მის მოწამვლას ფედერალური უშიშროების სამსახური ეცადა. To the image and the myths we had about Mao Zedong's tour amdenat ganzkhovebulia es surati imitebisgan romlebits ushishiroebis samsakhurebze gvaqs ikneba es John le Carre's novelebit Shtirlitzit tu James Bondit gampirobebuli saidumlo samqaros miti kargachatsmuli gmirebis akhlaki qualaferi gamochda operatsiis realur scenas khedav mis satsvlebs were these very well dressed characters გამოძიების პარკლებში ნავალნიმ საკუთარი მოწამვლის ერთ-ერთ სავარაუდო მონაწილეს დაურეკა. ამ უკანასკნელმა მას საკმის სავარაუდო დეტალები გაუმხილა. მათ შორის ის, რომ სამსახური ნავალნის საცხლებიდან კვალის წაშლას ეცადა. ეს შიშის დათესვის გზა, რადგან მართალია, ეს სულელი ხალხია, თუმცა როცა იცინი, მათზე ეს არაკომფორტული სიცილია. შტერები არიან, მაგრამ მაინც წამლავენ შენს წინდებს და არაღელვებთ, თუ მათ დაიჯერენ. რატომ ხდება ეს? იმიტომ რომ სირცხვილის განცდა არ არსებობს. თუ საბჭოთა კავშირს შერცხვებოდა მსგავსი ჩავერნა, რატომ არ შეხვენია პუტინის რეჟიმს? იმიტომ რომ სირცხვილის განცდა იდეალებს, პრინციპებს უკავშირდება, რომლებსაც ვერ ასრულებ. რუსეთის ახალი რეჟიმი კი არ ცდილობს თავის ქებას. ის ამბობს, რომ კორუმპირებულია და ხალხს წამლავს. მისი არსი, ცინიზმი, ნიჰილიზმი და პროგრესის იდეის არარსებობა. საფულში მცირე მასშტაბიანი დაპირისპირება ვიხილეთ აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის. რამდენიმე თვეში კი ეს სრულმასშტაბიან ომში გადაიზარდა. საბოლოოდ სამხრეთ კავკასიამ ისტორიული ცვლილებები იხილა.
ბაქო მოიპოვა კონტროლი ყარაბაღის ნაწილსა და მის გარშემო რეგიონებზე, რომელსაც სამი ათწლეულის მანძილზე ერევანი აკონტროლებდა. ბაქოსა და ერევანს შორის ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება რუსეთის შუამდგომლობით შედგა. საბოლოო ჯამში ყარაბაღის ომი წარმატებული აღმოჩნდა მოსკოვისთვის. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ პირველად აზერბაიჯანის თანხმობით ქვეყნის ტერიტორიაზე ახლა რუსეთის 2000 სამშვიდობოა განლაგებული. სომხეთში კი საპროტესტო გამოსვლები მიმდინარეობს ომში დამარცხებული ფაშინიანის მთავრობის გადადგომის მოთხოვნით. რთული სათქმელია, სრულდება თუ არა ამ დაპირისპირებით ომი, თუმცა რეგიონში სტატუს-კვო დღეს ნამდვილად შეცვლილია. რუსეთის ჯარი ახლა უკვე კავკასიის სამივე ქვეყანაშია. სამივეგან განსხვავებულად, საქართველოში ის ოკუპანტია, აზერბაიჯანში მშვიდობის მყოფელი, სომხეთში კი საკუთარი სამხედრო ბაზა აქვს. კრემლმა მთიან ყარაბაღში წარმატებულად იმოქმედა. პუტინს ომი არ უნდოდა, მაგრამ წარმატებით გამოიყენა ის და აჩვენა ევროკავშირის და შეერთებული შტატების სისუსტე. რეგიონი რუსულ-თურქული გარიგების ადგილად აქცია. სომხეთის მოქმედების არეალი მომავალში შეამცირა და ფაშინიანს ძირი გამოუთხარა. პოზიტიურ ამბებს შორის, რომელიც არც თუ ისე ჭარბობდა ამ წელს რეგიონში, ერთ-ერთი, რასაც დასავლეთში მიესალმენ, მოლდოვაში პროევროპული კანდიდატის, მაია სანდუს საპრეზიდენტო არჩევნებში გამარჯვება იყო. სანდუს პარტიას ახლა საპარლამენტო არჩევნებში მოუწევს მოსახლეობის მხარდაჭერის შენარჩუნება. ვითარება არც ისე სახარბიელო იყო საქართველოში. პანდემიის მეორე ტალღამ საქართველო 100,000 მოსახლეზე შემთხვევების რაოდენობით პირველ ქვეყნად აქცია. ქვეყანას ღრმა ეკონომიკური კრიზისი ემუქრება. პანდემიას და ეკონომიკურ კრიზისს პოლიტიკურიც დაერთო. 2020 წელს ისტორიაში პირველად არჩევნების შემდეგ საქართველოს პარლამენტი შეიკრიბა და ის ერთპარტიულია. საქართველოს შიდა პოლიტიკა დღეს მის დემოკრატიზაციას და დასავლეთისკენ სვლას ხელს უშლის. ეს უტყუარი ფაქტია. ერთადერთი, ვისაც ამის გადაჭრა შეუძლია, თავად ქართველები არიან. ქართველებს უფრო კარგად ესმით ქვეყნის შიგნით ვითარება, მაგრამ გარედან ცოტა გასაკვირა ჩანს. როცა მსგავსი ღირებულებების და პოლიტიკური ხედვის მქონე ადამიანები ოპოზიციაში ვერ ერთიანდებიან დომინანტი ოლიგარქიული ძალის წინააღმდეგ, მესმის შიდა უთანხმოებები და მიზეზები, თუმცა გარედან ეს მაინც გასაკვირია, რადგან ეს მხოლოდ ეხმარება კაცს მაღალ კოშკში. 2020 წელი COVID-19 პანდემიის გამო საქართველოში, რეგიონსა და სოფლიოში ასობით ათასი ადამიანისთვის მძიმედ ან ტრაგიკულად დამთავრდა. რეგიონში მიმდინარე მოვლენების დასასრული კი ჯერ არ ჩანს. პუტინი სავარაუდოდ რუსეთის პრეზიდენტად 2026 წლამდე დარჩება. ლუკაშენკო კვლავ ბელარუსის პრეზიდენტია. ყარაბაღში ვითარება დაძაბულია. მოლდოვაში საპარლამენტო არჩევნები ჯერ წინაა. საქართველოში კი მოლაპარაკებები გრძელდება. ამის გათვალისწინებით რთული სათქმელია, რას მოიტანს 2021 წელი. ანი ჩხიკვაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.